საკაბელო მაუწყებლებს ეკისრებათ ვალდებულება რომ გაატარონ ადგილობრივი სიგნალი ეს იქნება სათემო მაუწყებლობა საზოგადოებრივი მაუწყებელი თუ ასე შემდეგ ამით უზრუნველყოფილი იქნება ის რომ ყველა ასე ვთქვათ არხი იქნება ხელმისაწვდომი ეს შენგეხება საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტი საპარლამენტო ბიურომ იურიდიულ კომიტეტს განსახილველად უკვე გადასცა მომდენო ერთი კვირის განმავლობაში იურიდიული კომიტეტი რა თქმა უნდა ამ და სხვა საკითხებთან დაკავშირებითაც იმშელებს და შესაბამისად დასკვნების გაკეთება მხოლოდ ამის შემდეგ გახდება შესაძლებელი. რაც შეეხება ზოგადად მედიასთან დაკავშირებულ საკითხებს, ბუნებრივია მედია ჩვენთან არის თავისუფალი, ყველას აქვს საშუალება რომ იმაუწყებლოს და თქვენი ტელეკომპანია ამის ნათელი დასკვნებში. თვალსაჩინო მაგალითი მეცხრე არხი მხოლოდ ერთ საკაბელო ოპერატორშია ჩართული. თუ მარეგულირებელი და ამ შემთხვევაში კანონი ანიჭებს უფლებას მაუწყებელს რომ მან იმაუწყებლოს საკაბელო ქსელით ანუ ტრანზიტული მაუწყებლებით ეს უაზროა რომ ცალკე აღებული ამანი არსებობს ქაღალდზე იმიტომ რომ თუ საკაბელო ოპერატორები არ ჩართავენ მაუწყებელს ხო ბუნებრივია რომ ის თავის ოთახში იმაუწყებლებს მხოლოდ ჟურნალისტების ნაწილი საკანონმდებლო წინადადებას კერძო საკუთრების ხელყოფა დაფასებს სრული მარაზმი და იმედია რომ ჩვენ პარლამენტში ამას სერიოზულადაც არ განიხილავენ. ეს კანონი თუ იქნა ესეთი სახით მიღებული, ან ეს საერთოდ განხილული, ეს იქნება უბრალოდ კერძო საკუთრების უფლების შელახვა. 70-მდე არასამთავრობო და მედია ორგანიზაციას იმედი აქვს, რომ პარლამენტი მათ ცვლილებებს დაამტკიცებს.